family. Flow so smooth, words heat. Old school vibe can't defeat. გამარჯობა, მე ვარ სანდრო უჯმაჯურიძე, საქართველოს ეროვნული მოტოფედერაციის კომუნიკაციების მენეჯერი და ერთადერთი ადამიანი ქართულ მოტოსამყაროში, რომელმაც არც მოტოციკლის მართვა ვიცი და არც მოტოს მართვის მოწმობა მაქვს. შესაბამისად, მე მოტოსეზონის გახსნიდან სეზონის დასრულებამდე ვაპირებ, რომ გაგაცნოთ ყველა მოტომიმართულება, ახლოდან განახოთ და გაგაცნოთ რაიდერები და გპირდებით, რომ სეზონის ბოლომდე ვისწავლი მოტოციკლის მართვას და რაც თავარია ავიღებ მართვის მოწყობას და ერთი რაღაცის თქმა დამაუწყდა. აუცილებლად შევარჩევ ჩემთვის საინტერესო მოტომიმართულებას. გამარჯობა, უკვე მოგესალმებით ჰასკი პარკიდან. დღეს მინდა რადგანაც არის სეზონის გახსნის დღე. შესაბამისად ვიდეოც იქნება მეტაკლებად ინფორმაციული და შეეხება თავიდან ბოლომდე სეზონის გახსნას. ეხლა უკვე ბავშვების ეტურო დაიწყო, შესაბამისად გრუპული ბავშვების მოტოციკლების ძალიან საყოველთაო სასაცილოები არიან. ცოტა ხანში ვიზების ენტურო იქნება, არეულად დაიწყება ჯიმხანაც, ედვენჩერების პეიჯები, კრუიზერები ჩამოგვერთებიან და მოკლედ ძალიან კარგად დაიწყო სეზონის გახსნა. ეხლა გადმოვინაცვლე ედვენჩერების წყვილთა რბოლის ტრეკზე. მონაწილეები ხურდებიან, ასე ვთქვათ, ცოტა ხანში დაიწყება საკვალიფიკაციო გარბენები და მე უკვე წყვილთა რბოლა ედვენჩერების საინტერესო საყურებელი არის. მომწონს. რაღაც ედვენჩერი მომწონს, მაგრამ ჯერ რა თქმა უნდა ძალიან ადრე ამაზე ლაპარაკი. რომელ მიმართულებას ავირჩევ, თუმცა ედვენჩერის და დუალ სპორტის მოტოციკლი ნამდვილად მომწონს. ეხლა ვინაიდან რადგანაც გახსნის დღე არის და შეჯიბრების ყველა დაკავებულია, მაგრამ მე მგონი მაინც ღირს რო გავრისკო და დრო და დრო შევაწუხო ეს ხალხი. გუმანი რა ხდება ერთი მითხარი ორი სიტყვით. გუმანი ვერ მეუბნება ვერაფერს, იმიტომ რომ დაკავებულია ეხლა. გაგანია შეჯიბრი მიდის კი არა და კვალიფიკაცია მიდის. ედვენჩერების დიდი შანსია რომ არც მიშას არც გუმანის არ ეცალს, მაგრამ მაინც მე შევაწუხო. რა ხდება გუმანი გამაგებინია ერთი? ახალი მონაწილეები არიან, 26 მონაწილე არის და მე მგონი ძალიან ბევრ მოტომოყვარულს არ ჯერა რომ ედვენჩერში ამდენი მონაწილეა წელს და ძალიან მიხარია მე პირადად და მე მგონი ბევრ მოტომოყვარულს. ახლა გვაქვს კვალიფიკაციის ეტაპი და შემდეგ გადავალთ უკვე წყვილთა რბოლაზე. დაწყვილდება ბადე და ოლიმპიური პრინციპით გავაგრძელებთ შეჯიბრს. კაი, მაგრამ მე ხო მოტო ახალბედა ვარ და თითქმის არაფერი არ ვიცი და მოდი ჩემს გასაგებენაზე მითხარი. რა ხელია ეს ედვენჩერი და დუალ სპორტი? მოკლედ ედვენჩერი და დუალ სპორტის მიმართულება არის ტურიზმის მიმართულება. ნებისმიერი ადამიანი, ვისაც ზოგადად მოგზაურობა უყვარს, ძირითადად ყიდულობს ხოლმე ესეთი ტიპის მოტოციკლს. და შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით იმოგზაურო. შესაბამისად სამოყვარულო წყვილთა რბოლა გაქვს ახლა და მოყვარულები ერთმანეთს ზუსტად სამოგზაურო ტიპის მოტოციკლებში ეჯიბრებიან სხვადასხვა კატეგორიებში. და შენ ალბათ ჩემი დანაპირები გახსოვს რომ უნდა ავირჩიო მიმართულება და ანუ შენ მირჩევ რომ ავირჩიო ედვენჩერის და მოტოტურინგის მიმართულება ავირჩიო, მაგას მირჩევ?
არა მხოლოდ, ალბათ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ერთ მოტოციკლს მაინც იყიდის, აუცილებლად მეორე, მესამე ჭირდება და ერთ-ერთი აუცილებლად ადვენჩერი უნდა გყავდეს რა. იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნო სატარებელია და ბევრ თავგადასავალს გვერდება. მადლობა. წარმატებები. ახლა დადგა ადვენჩერების წყვილთა რბოლის დრო. თუ შეიძლება და დავასახელოთ ისინი გითხარი სახელი და გვარი. ნიკა, ნახე როგორი სიტუაცია. ამ ხალხში, ამ ძალიან კაი ხალხში, ერთადერთი 4 ბორბლიანი ვარ. 4 ბორბლიანების ფედერაციაში შეპარული ხარ 4 ბორბლიანი. ესეთი პირობა დავდე, რომ სეზონის ბოლომდე უნდა ვისწავლო მოტოსტარება და ავიღო მართვის მოწმობა, მაგრამ ყველას რჩევა მინდა გავითვალისწინო და შემსავით რო იწყებდე რომელ მოტო მიმართულებას აიღებდი და რა სტილის მოტოს? ეხლა ვეგეთქვი. პირველ რიგში იმათ არ დავიჯერო, ვინც გეტყვის, რომ ძმაო, პირდაპირ რაღაც რაკეტით ხომალდით დაიწყე. არა, პირველ რიგში არის მოტო ისეთი შესარჩევი, რომელიც გაგიადვილებს სწავლას. ამისთვის რაიმე მსუბუქი, მე ენდუროს გირჩევ, მსუბუქი ენდურო დაბალი კუბატური. იმიტომ გირჩევ, რომ მაგალითად ენდურო კვირობითად 250 კუბით მაგალითად, შენ რის საშუალებასაც მოგცემს, რომ მოტო ისწავლო, ეგრე ადვილად სხვა მოტოთი ვერ ისწავლი მოტოს მანევრირებას. ის ბევრ შეცდომას გაპატიებს, თან გასწავლის, მოგცემს საშუალებას, რომ ადვილად ისწავლო. ამით მე სწავლას გირჩევ, მე უკვე შენ რაც გინდა იმ კატეგორიას შეარჩევ. შენ თუ იტყვი, რომ ამით სიარული არ მინდაო, ძალიან გამიკვირდება. ენდურო შეგაყვარებს თავს აუცილებლად და არასოდეს არ მიგატოვებს, მაგრამ პარალელურად ეს უკვე მოგცემს საშუალებას, რომ შენ ისწავლო ადვილად მოტოს მართვა. მერე უკვე კლასს აარჩევ. ამის მერე შენ კრუიზერზე დაჯდები, სპორტულ მოტოსპორტ ბაიკზე დაჯდები, თუ რამე გაადვილებული გექნება ძალიან სწავლა. მე გირჩევ, რომ სუბუქი ენდუროთი დაიწყე და მერე უკვე შენ აარჩიე კატეგორია. იმ ხალხისთვის, ვინც ჩემსავით გარედან იყურება. შევა გამოდის, რომ არასდროს არ არის გვიანი მოტოსწავლა და თავარია ჯერი სწავლა და დაამუღამო და მოიგო, ხო? კი, ეს ყველა მიცის ახლა ჩვენ რო ზედმეტად სხვა არ დავარიგოთ, ყველა მიცის, რომ მოტო არის ისეთი გართობის და სიამოვნების საშუალება, რომელიც რაღაც თავის რისკს შეიცავს. ამიტომ თუ სიფრთხილით ამას მიუდგები, თუ კარგად ისწავლი, თუ გაითვალისწინებ იმას, რომ ქალაქში შენს გარდა სხვების მოძრაობენ და ისინი არანაკლებ საფრთხეს წარმოადგენენ შენთვის, ვიდრე შენი დაშვებული შეცდომა. მაშინ ყველაფერი კარგად იქნება, არავის არ შეგეშინეთ, მეგობრებო. თუ მთელი ცხოვრება მასავით გინდოდათ მოტოთი გევლოთ, არჩიეთ რაიმე მსუბუქი, მარტივი მოტო, რომლითაც სტარებას ისწავლით, არჩიეთ რა კლასიც გინდათ, გამოცდილება უკვე გექნებათ და იარეთ მერე როგორც გაგიხარდებათ ისე. მოკლედ სეზონის ბოლოს მე და შენ მოტოთი ერთად გავიკატავებ. დადე პირობა? პირობა დადებულია. პირობა დადებული. აქ მარტო თუ მისიამოვნებს თქვენი ხმაურით არავინ არ შეწუხდება არავინ. მოდი აი აქ პირველ ადგილზე რახან მარტო ხარ და ეს ხვილი მერე გვერდებს დაგიმუშუაში. შუა დარწმუნებული ვარ, მოტო სამყაროში ყველა ისნობთ. მოტო გაერთიანება Black Bells გარაჟის დამფუძნებელი ბილი ხოძე. გამარჯობა კიდევ. მოგესალმებით და დღევანდელი დღე უნდა ვახსენოთ, აუცილებლად. აი ეს რაც ხდება კამერის უკან რო ნახოთ. უკვე დღის ბოლოა და დაჯილდოებები დაიწყო. გავატარეთ აი ესეთი უპრეცედენტო დღე, სადაც გავერთიანდით აბსოლუტურად ყველანაირი სტილის და მიმართულების ბაიკები დღეს ერთ სივრცეში ჰასკი მოტო პარკში და ზუსტად აი ამ მასშტაბებით და შინაარსით იყო უპრეცედენტო, რომელიც დღეს ალბათ ერთი 100 ჯერ თქვი უკვე ესე. თამასა აწეული გვაქვს, ჩვენ ამაზე ქვემოთ აწი ვეღარ ჩამოვალთ და შემდეგი წლები მხოლოდ და მხოლოდ აი ამ თამასის კიდევ აწევა და აწევა მოგვიწევს. სწორედ თქვი რა 50-ო, მაგრამ შენ ხო ეხლა ჯდები და ეხლა იწყებ მოტოზე. აჰა. მოპედებიც ხო უნდა ნახო. აუცილებლად მოპედები, ანუ სკუტერები, მოპედები. კარგები განსაკუთრებით თუ გიყვარს ვეღარ ვსაუბრობ ისეთი. დააღლილები ვართ, ნამდვილად შენ განსაკუთრებით. დღეს სადაც თავი გავწიე, ყველგან ბილი იყო. ენდუროს ტრეკზეს იყო შემოსული რაღაც მომენტში უბრალოდ მოტოს გარეშე. მოტოს გარეშე ხო. მაქსი სკუტერები ძალიან კარგია თუ მოგზაურობაც გიყვარს.
და თან კომფორტიც გიყვარს, იმიტომ რომ ნუ აი ეს ღიღინით მიდიხარ და შეგიძლია რაღაც იტალიაში ჩახვიდე, ისე რომ ვერც გაიგებ. მოდი, ბარემ ისე გამოვიდა, რომ შენ თვითონ გადმოხვედი თემაზე, რომელზეც მე უნდა გადავსულიყავი და როდესმე არის გვიანი მოტოსტარების სწავლა? კითხვაზე შემიძლია კითხვით შემოგიბრუნდე და გითხრა მაგალითად ხატვის დაწყება. ასაკია, ფაქტიურად რაღაც ესეთი არის, ფიზიკურად უბრალოდ უნდა შეგეძლოს მართო, მოერიო ამ ბაიკს და ასაკს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში არ ექნება რა. მაინც როგორი კუბატური და რითი ჯობია დაწყება? სტილს გააჩნია რა თქმა უნდა. დიან შენ რო ჩემ ადგილას იყო, რა მოტოთი დაიწყებდი? კრუიზერებში ძალიან თავისუფლად შეგიძლია, რა თქმა უნდა თუ აკონტროლებ ემოციებს დაიწყო სადღაც 500-ით, 600-ით შენ შეგიძლია და ამბობენ რომ ნუ მაინც ჯობია რომ დაბლიდან დაიწყო და ალბათ აი ეს 49-იანი მოპედით და ასე შემდეგ ნელ-ნელა ალბათ სწორი მაინც ეგ არის უფრო, მაგრამ აი აქ ჩავთვალოთ რომ 70% დაწყებული აქვს 400, 500, 600-ით კრუიზერებზე ვთქვათ კრუიზერისთვის ეგ არ არის დიდი მოცულობა და სისტრაფესთან ასოცირება როგორც თავარია თავქარიანი არისო ადამიანი თორე თავქარიანი რო ხარ იმ მოპედითაც ისეთი რაღაც შეიძლება დაიმართო რომ ლიტრიანებზე გაუჭირდეს ხალხს რა ყველას ურჩევ რო დაიწყოს მაინც იმ კლასიკურიდან ანუ ყველაზე დაბალიდან 50 250 400-ის რა თქმა უნდა მაინც ეგრე ჯობია თუმცა კრუიზერებში მაინც ვფიქრობ რომ სპორტებისგან განსხვავებით მაგალითად გვაქვს ის ფუფუნება რომ დიდი ძრავი იყოს სხვა სტილია, სხვანაირად მართავთ. ეხლა თავქარიანი თუ ხარ, ადრენალინი გიყვარს, ჩაჭერა გიყვარს, მაშინ ამაზე საერთოდ არ უნდა დაჭდე რა, არც დიდი ძრავზე და არც პატარაზე არ. ასე რომ მე შენ ადგილას მე რო ვიყო, დავიწყებდი 400-იანით, კრუიზერით და ძალიან ესე ლამაზად ღიღინით გავყვებოდი მაგზას. კრუიზერი რომ არა. რა მიმართულებას და რა სტილს აირჩევდი? რა საინტერესო არის. ალბათ კაფე რეისერით დავიწყებდი და მერე შემომეპარებოდა adventure ან enduro. ნამდვილად ეგრე იქნებოდა, რომ არ ყოფილიყო კრუიზერი. 120 წლის წინ რო არ შეექმნა და რაღაცა სხვა გაეკეთებინათ, არ ვიცი რაღაცა. დაზგა შეექმნა, დევიdsoni დაზგა ყოფილიყო. ამ შემთხვევაში მე ვიჯდებოდი რაღაც აფრიკა twins-ზე მაგალითად ან სადღაც მანდ ვიქნებოდი რა. მადლობა ბილი რჩევისთვის. არაფერს, ისი მადლობა და მე გადევნებ თვალყურს, გიყურებ, გელოდები, როდის შემოგვიერთდები სად Black Bells გარაჟი, ანუ კრუიზერებში. ახლა უკვე 7 საათია, დღევანდელი ღონისძიება, ანუ 2026 წლის სეზონის გახსნა დასრულდა. სედმეტია იმის თქმა, რომ ყველაფერმა ძალიან მაგრად ჩაერიმ, რომ მართლაც ყველაფერმა ძალიან მაგრად ჩაიარა. ჩატარდა პირველი ეტაპი ენდუროში, ენდურო ავტოში და მოზარდებში. საქართველოს თასის პირველი ეტაპი ჩატარდა ჯიმხანაში და ასევე გაიმართა სამოყვარულო წყვილთარბოლა adventure და dual sport მოტოციკლებს შორის. გარდა ამისა, ძალიან მაგარი ატმოსფეროს ხვევდა უშუალოდ აქ ჰასკი პარკში. მოტო გაერთიანება Black Bells გარაჟმა მოაწყო ერთობლივი მოტომსროლობა და ახლობით 400 მოტოციკლი იყო გაერთიანება, მეტწილად კრუიზერები. ძალიან ეფექტური იყო, როდესაც ჰასკის ტერიტორიაზე შემოვიდა ამდენი მოტოციკლი ერთად, იგრუხუნეს კარგად გემრიელად და ასევე გაიმართა მოტო თამაშები, აი ზუსტად კრუიზერის მოტო თამაშები ზუსტად ამ ადგილას და ეხლა მთავარი. მოკლედ ჩაიარა სეზონის გახსნა და შესაბამისად დაიწყო ათვლა რა პერიოდშიც მე როგორ დაგპირდით უნდა ვისწავლო მოტოციკლის მართვა და მომემზადე იმისაც რომ მართვის მოწომა ავიღო. გარდა ამისა, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, უნდა სეზონის ბოლომდე ავირჩიო მოტო მიმართულება და მოტოციკლის სტილი. აღნიშნე უნდა რომ დღეს რამდენიმე სტილისა და მოტო მიმართულების ბაიკერები, ესე ვთქვათ, მეკაჩებოდნენ თავიანთკენ. სიმართლე რომ გითხრათ, მე ყველა მიმართულება მომწონს და ყველა სტილის მოტოციკლი მომწონს. როგორც off-roaders, რომელიც წლები 4x4 ავტომობილით დავდივარ უგზოობაზე, რა თქმა უნდა, ჩემ გულში თავისი ადგილი უკავია endurოს, ასევე adventure-სა და dual sports, ბავშვობიდან ძალიან მომწონს კრუიზერები და უზომოდ და ძალიან მომწონს კაფე რეისერები, თუმცა ჩემი ზომაწონიდან გამომდინარე ალბათ მაგას ვერ შევარჩევ. მოკლედ, რატო ვილაპარაკე ამდენი? იმიტომ რომ სეზონი დაიწყო და სეზონის ბოლომდე, ანუ ოქტომბრის ბოლომდე მე მაგვადა
რომ ვისწავლო მოტოსტარება და ავიღო მართვის მოწომა. Mic check, family.